დღევანდელი ჩვენი თემა არის მზე დედამიწა კავშირები, რა გავლენას ახდენს ამზე ჩვენს დედამიწაზე ახლო კოსმოსზე. რა ვიცით ამის შესახებ, რა უნდა ვიცოდეთ, რა კვლევები ტარდება, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვის. რა არის კოსმოსური ამინდი, როგორი კავშირი აქვს მზეს და დედამიწას ერთმანეთთან. ჩვენ ვიცით ჩვეულებრივი ამინდი რაც არის, რომელიც ჩვენ ყოველდღიურობაში ჩვენ გრძნობთ ამას და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია სიცივე, სითბო, წვიმა, თოვლი, ყინვა, ქარიშხალი, ასევე წყალდიდობები და ასე შემდეგ, რაც ჩვენ ცხოვრებაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს და მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ადამიანი ამას აკვირდება უკვე ფაქტიურად რაც არსებობს, ხო? ამ დროს კი შესაძლებელია უკვე პროგნოზის გაკეთება, რომ წინასწარ რაღაც გარკვეულწილად მზად ვიყოთ რაღაცასთან და ეს ყველაფერი გვეხმარება ჩვენ ცხოვრებაში. ახლა უკვე ამას დაემატა კოსმოსური ამინდი. ეს შედარებით ახალი ასე ვთქვათ ცნება ჩვენთან. კოსმოსური ამინდი განსხვავდება თავისი ფიზიკური მოვლენებით დედამიწის ამინდისგან. ეს თვითონ ცნება კოსმოსური ამინდი პირველად გაჩნდა დაახლოებით გასული საუკუნის 50-იან წლებში, 1950-იან წლებში და უკვე დამკვიდრდა 1990-იანში. და ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი რამ არის უკვე, რადგანაც ესეც უკვე საკმაოდ ისეთ სერიოზულ გავლენას ახდენს ჩვენს ცხოვრებაზე. და რა არის ზოგადად კოსმოსური ამინდი? ეს არის ფიზიკური პროცესები, მოვლენები, რომლებიც დედამიწის გარშემო კოსმოსში და დედამიწის ატმოსფეროში, განსაკუთრებით ზედა ატმოსფეროს ზედა ნაწილში ხდება. მთავარი ციური ობიექტი, რომელიც ამაზე ახდენს გავლენას, ეს არის ჩვენი მზე, რა თქმა უნდა. ხოლო თვითონ კოსმოსური ამინდი უკვე დედამიწაზე, მის ატმოსფეროზე, კლიმატზე და ტექნოლოგიებზე ახდენს გავლენას და ამაზე ჩვენ დაწვრილებით ვილაპარაკებთ. ყველაზე ისეთი თვალში საცემი მოვლენა ამ კოსმოსური ამინდის არის პოლარული ციალი, რომელიც ხდება პოლარულ უბნებში, დედამიწის ჩრდილოეთ და სამხრეთ პოლუსთან ახლოს და ამას გარდა კიდევ ბევრი სხვა მოვლენაც ემატება. ახლა უკვე იმდენად მნიშვნელოვანი არის ეს ჩვენთვის, რომ ამას დაემატა უკვე არსებობს ამ კოსმოსური ამინდის მონიტორინგის და პროგნოზირების ცენტრების რამდენიმე სხვა ცენტრია. ამას კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით. პირველად ეს კოსმოსური ამინდის ერთ-ერთი პირველი დაფიქსირებული მოვლენა მოხდა 1859 წელს. მას ქვია კერინგტონის მოვლენა და მოკლედ მოვყვები რა მოხდა. ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს იყო 1 სექტემბერი 1859 წლის ამერიკის შეერთებული შტატების მთელს ტერიტორიაზე უეცრად გაწყდა სატელეგრაფო ხაზები, სატელეგრაფო კავშირი. და გაუგებარი იყო ამისი მიზეზი. ტექნიკურად, ასე ვთქვათ, ფიზიკური დაზიანება არ ყოფილა, მაგრამ
მთელს ტერიტორიაზე სხვადასხვა ადგილებში ერთდროულად მოხდა რაღაც გადაიწვა ხაზები. და ამის მიზეზს ვერ ადგენდნენ, რაღაც გაუგებარი იყო ერთდროულად ბევრ სხვადასხვა ადგილას როგორ მოხდა. ამავე დროს პარალელურად ამერიკელი ასტრონომი რიჩარდ კერინგტონი აკვირდებოდა მზეს და მზის ტელესკოპის საშუალებით ისაკეთებდა ჩანახატებს, იმიტომ მაშინ არ იყო ფოტოგადაღებების საშუალება. იმ დროს იმ პერიოდში ეს ტექნოლოგია ჯერ არ არსებობდა, ამიტომ ის ხელით აკეთებდა ჩანახატებს თუ რა ხდებოდა იმ დროს მზეზე. და აი აქ ამ სურათზე არის ერთ-ერთი ისეთი მისი ხელით გაკეთებული ჩანახატი მოყვანილი. და აღმოჩნდა, რომ ერთი თუ ორი დღით ადრე დაახლოებით აი ამ წვეტას სანამ მოხდებოდა, კერინგტონი დააკვირდა მზეზე საკმაოდ ძლიერ ანთებას, ნაწილაკების ამოფრქვევას. და ის იყო პირველი, ვინც დააკავშირა ეს მოვლენები ერთმანეთთან. აი, ეს ანთება მზეზე და ელექტროგაყვანილობის ტელეგრაფის ელექტროხაზების წყვეტა. მე მოგვიანებით მოვყვებით დაწვრილებით რატომ და როგორ ხდება ეს, რა კავშირი აქვს ამას ერთმანეთთან. თუმცა უნდა ითქვას, რომ ამ კერინგტონის მოვლენამდეც როდესაც ადამიანმა დაიწყო კომპასის გამოყენება და ნავიგაციისთვის, ხო? იქ იყო რამდენიმე შემთხვევა მე-18 საუკუნეში, როდესაც მოგზაურებმა და ასევე მეცნიერებმა აღმოაჩინეს რაღაც პერიოდში ამ კომპასის ისრის ცვალებადობა. ძალიან სწრაფი ესეთი ხშირი ცვლილება ამ ისრის და ზოგიერთმა მათგანმა ასევე დაუკავშირა ეს მზეზე მიმდინარე მოვლენებს. რაც იმ პერიოდისთვის ეს მართლაც იყო ძალიან დიდი გარღვევა. ძნელი იყო ამ მოვლენებს შორის კავშირის გაგება და დამყარება. და იმის მერე, რა თქმა უნდა, რაც ტექნოლოგიები განვითარდა და ვითარდება, სულ უფრო მეტი ვიცით ამის შესახებ, სულ უფრო მეტი გავლენა აქვს ამ მოვლენას ჩვენზე და ამიტომაც ჩვენ ამის შესახებ უნდა ვიცოდეთ, რაც შეიძლება მეტი. მოკლედ, კოსმოსური ამინდის შესასწავლად საჭიროა ვიცოდეთ პლაზმის ფიზიკა და რატომ? პლაზმა ეს არის ნივთიერების მეოთხე მდგომარეობა, ჩვენ ვიცით, ყველაზე ისეთი ჩვენ ცხოვრებაში მიღებული არის სამი მდგომარეობა, ხო? მყარი სხეული, სითხე და აირი. ეს ყველა ვიცით, უშუალოდ კავშირი გვაქვს ყველაფერ ამასთან, მაგრამ მეოთხე მდგომარეობა არის კიდევ ეს არის პლაზმა, ეს არის იონიზებული გაზი, ჩვენი გაზი ჰაერი, რომელთაც ჩვენ სუნთქავთ, ეს ძირითადად უმეტესწილად ნეიტრალური ნაწილაკებისგან შედგება. როდესაც ნაწილაკები არის იონიზებული, ანუ შედგება დამუხტული ნაწილაკებისაგან, ელექტრონები, პროტონები, ასევე იონიზებული ატომები და მოლეკულები, როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი იონები. ეს უკვე სხვა მდგომარეობა, ამას ეძახიან ნივთიერების მეოთხე მდგომარეობას და ჩვენი სამყაროს, ჩვენ მზე მთლიანად ამ პლაზმისგან შედგება და ჩვენი სამყაროს უდიდესი ნაწილი არის პლაზმა. პლაზმა, ანუ ეს დამუხტული ნაწილაკები, ურთიერთქმედებენ ელექტრულ და მაგნიტურ ველებთან. და ამიტომაც ეს ელექტრული და მაგნიტური ველებზე არის ასევე დამოკიდებული ის ხელსაწყოები, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, მათ შორის ეს
ელექტროგადამცემი ხაზები და ასევე სხვა ინსტრუმენტებიც. ხო, სხვათა შორის აი ჩვენ თუ ამინს ვგრძნობთ ჩვენ თავზე, ჩვენ სხეულზე, უშუალოდ ხო, როგორც სითბოს, სიცივეს, ქარს და ასე შემდეგ. აი ამ კოსმოსურ მოვლენებს ჩვენ უშუალოდ ესე ვერ ვგრძნობთ, ადამიანი ვერ გრძნობს, არ აქვს ისეთი შეგრძნება, მაგალითად მზის ქარზე ან გეომაგნიტურ ქარიშხალზე, ქარიშხალს ჩვენ ესე ვერ გრძნობთ. ამას გრძნობენ აი ეს ასე ვთქვათ სხვა ხელსაწყოები, ინსტრუმენტები. ამიტომ აქ ასე ვთქვათ სხვა ჩვენ გვჭირდება სპეციალური ხელსაწყოები, რომელიც ამას ყველაფერს აფიქსირებს. ანუ ყველაზე მთავარი, როგორც თქვით, ეს არის მზე ჩვენთვის, საერთოდ რომ არა მზე სიცოცხლე არ იქნებოდა ჩვენთან, ხო? მზე არის მთავარი ობიექტი. იმიტომაც გვაქვს ჩვენ სიცოცხლე და ვარსებობთ ამ დედამიწაზე, რომ არის მზე. მზის გარეშე ჩვენ ესეთი სიცოცხლე არ იქნებოდა. მაგრამ ამავე დროს მზე შეუძლია სერიოზული ზიანის მიყენებაც. როგორც დედამიწისთვის, მისი ატმოსფეროსთვის და ცოცხალი ორგანიზმებისთვისაც, მათ შორის ადამიანისთვის. და დედამიწას აქვს, ასე ვთქვათ, დამცავი ფარი, როგორც შეიძლება ვთქვათ, რომელიც ჩვენ გვიცავს ამ მზის დამაზიანებელი მოქმედებებისგან. ნუ ერთ-ერთი ეს არის მაგნიტური ველი დედამიწის და ასევე ოზონის შრე, რომელიც ულტრაისფერი გამოსხივებისაგან გვიცავს. ანუ ესეთი მზე ჩვენ სიცოცხლე ამოკიდებულია მზეზე და ამავე დროს მზემ შეიძლება ესეთი დამაზიანებელი ეფექტიც გამოიწვიოს და ამიტომ ჩვენ გვჭირდება გარკვეულწილად რაღაც ესეთი ფარი, რომ დავიცოთ ჩვენ თავი ამისგან. ნუ მზეზე უამრავი სხვა მოვლენები ხდება და მე ცოტა მოგვიანებით ამ ლექციის ბოლოსკენ უფრო მეტ ყურადღებას მზეზე გავამახვილებ, უფრო დეტალურად ვისაუბრებ მზეზე. ახლა ძირითადად უფრო კოსმოსურ ამინზე. როგორ ახდენს მზე გავლენას ჩვენ ახლო კოსმოსზე. აი ეს ამოფრქვევები მზის ზედაპირიდან იწვევს მზის ქარს. მზის ქარი ქვია, ეს არის მაღალენერგიული დამუხტული ნაწილაკების ნაკადი, რომელიც გამოიყურება მზის ზედაპირიდან გვირგვინიდან და მე ვრცელდება მთელ მზის სისტემაში გარშემო და რაღაც ნაწილი აღწევს დედამიწას. ამ დროს იქნება იქ ეგრეთ წოდებული საპლანეტაშორისი მაგნიტური ველი. რაღაც ნაწილი აღწევს დედამიწას. აი, ხო, და როგორც ადრე ვთქვი, ჩვენ ქარს ვგრძნობთ აქ დედამიწაზე ატმოსფეროში, მაგრამ მზის ქარს ესეთნაირად, რა თქმა უნდა, ვერ ვგრძნობთ. ჩვენი ორგანიზმი ამას ვერ აღიქვამს. მაგრამ ამას აღიქვამს დედამიწის ატმოსფერო, იონოსფერო. აი ეს დედამიწის მაგნიტური ველის, ასე ვთქვათ, გრაფიკული გამოსახულება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დედამიწას აქვს მაგნიტური ველი. ფაქტიურად ეს მაგნიტური ველი იცავს დედამიწის ატმოსფეროს მისი აორთქლებისგან. რომ არა მაგნიტური ველი, აი ეს მზის მაღალენერგიული ნაწილაკების დაჯახება ამ ატმოსფერულ ნაწილაკებთან გამოიწვევდა ამ კინეტიკური ენერგიის გადაცემას და მე მათ ფაქტიურად ეს ნაწილაკები დატოვებდნენ დედამიწას, მოხდებოდა დედამიწის ატმოსფეროს აორთქლება რეალურად და ჩვენ არ გვექნებოდა ეს ატმოსფერო. რომ არა მაგნიტური ველი, რომელიც არის ჩვენი დამცავი ფარი ამ შემთხვევაში. აი მაგალითად შევადაროთ მარს, რომელიც ძალიან გავს ყველაზე ესეთი მსგავსი პლანეტაა. მზის სისტემაში დედამიწასთან ეს არის მარსი და მარს ფაქტიურად თითქმის არ აქვს ატმოსფერო, ძალიან თხელი.
ატმოსფერო აქვს და ითვლება რომ ეს იმის გამო რომ მას არ აქვს მაგნიტური ველი კი აქვს მაგრამ ძალიან ძალიან პატარა მაგნიტური ველი აქვს რომელიც ვერ მოახერხა ამ ატმოსფეროს დაცვა ბზის ამ ენერგიული გამოსხივებისგან და ამიტომაც ეს მარსი არის თითქმის უატმოსფერო. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ჩვენ გვაქვს მაგნიტური ველი რომელიც წყარო არის დედამიწის ბირთვში. სთი ხევადი რკინა არის დედამიწის ბირთვში და აი ეს მისი ბრუნვა, მის მოძრაობა იქ იწვევს და აი ამ მაგნიტურ ველს, რომელიც ჩვენ გვაქვს დედამიწაზე. რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ნავიგაციისთვის. ჩვენ როგორც თქვი, ესე იგი ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი და თვალშისაცემი გამოვლინება ამ კოსმოსური ამინდის ეს არის პოლარული ციალი. აურორა ინგლისურად. რომელიც ხდება პოლუსების მახლობლად, ჩრდილოეთ და სამხრეთ პოლუსებთან ახლოს. და იმის დამიხედვით თუ როგორი არის ეს მზის ქარის ნაწილაკები ეჯახება ჩვენ დედამიწის მაგნიტურ ველს და იწვევს ამ მაგნიტური ველის რხევას, რასაც ჩვენ ვედახით გეომაგნიტურ ქარიშხალს. და როგორც ქარს ვერ ვგრძნობთ ჩვენ უშუალოდ ჩვენი ორგანიზმი, ასევე ვერც გეომაგნიტურ ქარიშხალს ესეთნაირად ვერ ვგრძნობთ. მაგრამ გრძნობს ჩვენი ატმოსფერო და აი ესეთნაირად გამოისახება ეს ჩნდება პოლარული ციალი და ძირითადად ეს არის ჩრდილოეთ და სამხრეთ პოლუსების მახლობლად. სადაც არის ეს ჩვენი დედამიწის მაგნიტური ველის პოლუსები. აი მის გარშემო არის უმეტესწილად ჩნდება ხოლმე ეს ციალი, მაგრამ თუ ძალიან ძლიერია გეომაგნიტური ქარიშხალი, მაშინ შეიძლება ეს ციალი გამოჩნდეს უფრო დაბალ განედებზეც კი. ჩვეულებრივ ჩვენი განედიდან, აი სადაც ჩვენ ვცხოვრობთ, როგორც წესი ციალი არ ჩანს. ეს არის უიშვიათესი მოვლენა. თუ გამოჩნდა, აი მაგალითად რამდენიმე ხნის წინ იყო კავკასიონის თავზე გამოჩნდა, გაწითლდა იქზე ატმოსფერული ფენა და ეს იმას ნიშნავს, რომ იყო ძალიან ძლიერი გეომაგნიტური ქარიშხალი. აი მაშინ არის ესეთი შესაძლოა ეს ციალი გამოჩნდეს უფრო დაბალ განედებზე. რაც ძალიან იშვიათი მოვლენაა და მიანიშნებს იმაზე, რომ ძალიან ძლიერი ამოფრქვევა ჰქონდა მზეზე და რამაც გამოიწვია ესეთი ძლიერი გეომაგნიტური ქარიშხალი. ეს არის ზოგადად დედამიწის ატმოსფეროს ფენები, ჩვენი ჰაერი, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. ეს დედამიწის ატმოსფერო რამოდენიმე სხვადასხვა ფენისგან შედგება და ეს კოსმოსური ამინდი ძირითადად გავლენას ახდენს სწორედ ჩვენს ატმოსფეროზე. ეს ჩვენი ატმოსფერო რამოდენიმე ფენისგან შედგება, ყველაზე დაბალი სადაც ჩვენ ვართ და რითაც ჩვენ ვსუნთქავთ ეს ჰაერი. ამ ფენას ქვია ტროპოსფერო, ყველაზე დაბალი, დაახლოებით 10-12 კილომეტრ სიმაღლეზე დედამიწის ზედაპირიდან. შემდეგ უკვე გადავდივართ სტრატოსფეროზე, იმ უბანს ქვია სტრატოსფერო უფრო ზედა, უბანს შემდეგ მოდის მეზოსფერო, შემდეგ თერმოსფერო და ეგზოსფერო. აი სხვადასხვა ამ ატმოსფეროს ფენებს აქვს თავიანთი მახასიათებლები, განსხვავებული მახასიათებლები, ამიტომაც არის ეს სხვადასხვა ფენები. როგორც შემადგენლობა, ასევე ფიზიკური მახასიათებლები. ტემპერატურაც განსხვავებულია ამ ფენებში. და აი ზედა ფენებში არის, სადღაც მეზოსფეროდან ზევით,
აი აქედან ეგრეთ წოდებული იონოსფერო. ეს არის ფენა, რომელიც შედგება იონიზებული ნაწილაკებისაგან, დამუხტული ნაწილაკებისაგან. და ეს ფენა ძალიან მნიშვნელოვანია, იმით რომ იქ ამ ფენაში ვრცელდება რადიოტალღები. რომ არა იონოსფერო რადიოტალღების გავრცელება დიდ მანძილებზე ვერ მოხდებოდა. ამიტომაც ამ იონოსფეროსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი კომუნიკაციების თვალსაზრისით. ეს იონიზებული ატმოსფერო დაახლოებით 80-დან 1000 კილომეტრამდე სიმაღლეზეა და ეს ძალიან გრძნობიარეა მზის ამოფრქვევების მიმართ. ეს რეაგირებს ამ აფეთქებებთან დაკავშირებულ ეს აფეთქებები შეიცავს სხვადასხვა ტალღის სიგრძის გამოსხივებას, როგორც რენტგენულ, ულტრაისფერ და სხვა გამოსხივებას, ასევე ნაწილაკები, დამუხტული ნაწილაკები მოძრაობენ მზიდან და ეს მაგნიტოსფერულ აქტივობაზე ძლიერ გავლენას ახდენს. ხო, როგორც თქვი, ეს რადიოსიგნალები ვრცელდება აი ამ იონოსფეროს საშუალებით და თუ მოხდა მაგალითად ძალიან ძლიერი ისეთი გეომაგნიტური ქარიშხალი, რომელიც ამ დამუხტულ ნაწილაკებზე მოქმედებს, ამან შეიძლება გამოიწვიოს ამ რადიოსიგნალების გავრცელების რაღაც შეფერხება, ცვლილება, რაც გარკვეული პრობლემები ამ მხრივ. აქ ეს სურათი გვაჩვენებს როგორ ვიყენებთ ასე ვთქვათ ჩვენ ატმოსფეროს სხვადასხვა ფენებს, მაგალითად თვითფრინავები ძირითადად დაფრინავენ ტროპოსფეროს მაღალ ფენებზე, დაახლოებით 10-12 კილომეტრის სიმაღლეზე. ასევე არის რადიოზონდები, რომელსაც იყენებენ იმის შესწავლისთვის, თუ რა მდგომარეობაშია სტრატოსფერო ჩვენთან. აი, როდესაც მეტეორები შემოდიან ხოლმე დედამიწის ატმოსფეროში და ფეთქდებიან და ხედავთ ამ მეტეორების ცვენას, რასაც ვეძახით, პერიოდულად ხდება ხოლმე, შეიძლება თქვენც გქონდეთ შემჩნეული ესეთი ნათი წერტილების გადაადგილებაცაზე. ეს ხდება, როდესაც მეტეორები კოსმოსიდან შემოდიან სტრატოსფეროში, იქ ხურდებიან, გახურება ხდება, აი დაახლოებით როგორც ასანთის ანთებას, ასანთს როცა ვანთებ, დაახლოებით ესეთი მოვლენა ხდება და მაშინ ფეთქდება და იწვის, ასე ვთქვათ, ეს მეტეორები. ეს ხდება სტრატოსფეროში. ასევე ხო, რაც შეეხება უკვე ჩვენ კოსმოსურ ხომალდებს და ხელოვნურ თანამგზავრებს, ისინი დედამიწის ატმოსფეროს უკვე ყველაზე ბოლო ფენაში, ეგზოსფეროში არიან. აი, კოსმოსური ამინდის გავლენებზე, ესე იგი, როგორც თქვი, ელექტროგაყვანილობაზე აქვს მაგას ძალიან სერიოზული გავლენა, საკომუნიკაციო ქსელებზე, სანავიგაციო სისტემებზე, GPS-ებზე, რადიოსიგნალებზე, დედამიწის ხელოვნურ თანამგზავრებზე, ასევე ასტრონავტებზეც, რომლებიც კოსმოსში არიან, მაგრამ მათ აუცილებლად აქვთ დამცავი ისეთი გარშემო აი აქ ამ სურათზე არის ნაჩვენები, ესე იგი როგორი გავლენა აქვს ამ კოსმოსურ ამინდს სხვადასხვა დედამიწაზე არსებულ სხვადასხვა ტექნოლოგიურ ინსტრუმენტებზე. აი მაგალითად ეს არის მილები, რომლებიც არიან ზღვის და ოკეანის ქვეშ. ასევე
ზღვის ქვეშ წყალქვეშა ნავებზეც აქვს ზემოქმედება, რადგანაც იქ არის საჭირო დენები და შესაბამისად ესეც შეიძლება იყოს მზის ამ გეომაგნიტორმა ქარიშხლებმა შეიძლება ამაზეც იმოქმედონ. ასევე როგორც თქვით, ესე იგი ელექტროგადამცემ ხაზებზე აქვს ზემოქმედება და არაერთხელ ყოფილა ესეთ შემთხვევა, როდესაც სხვა ადგილებში დენი გათიშულა ამის გამო. მაგალითად 80-იან წლებში იყო მთელი კანადის მთელს ტერიტორიაზე გაითიშა დენი, ასევე ახლახან იყო კიდევ სხვა ადგილას მსგავსი მოვლენები. GPS მოწყობილობებზე აქვს ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი გავლენა, რა ძალიან სერიოზულია და რატომ? იმიტომ რომ დღეს უკვე სანავიგაციო სისტემები, მანქანები და განსაკუთრებით თვითმფრინავები იყენებენ ამ GPS ხელსაწყოებს. და თუ მოხდა რაღაც დაზიანება ამ GPS ხელსაწყოებს, მან შეიძლება იმოქმედოს და რაღაც მაგალითად შესაძლოა რომ ტრაექტორია შეცვალოს მაგალითად თვითმფრინავის, რაც ძალიან სახიფათოა. ამიტომაც ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ დავაკვირდეთ და დავიცვათ ასეთი ზემოქმედებისგან. და აქ ერთი კარგი რამ არის ის, რომ როდესაც მზეზე ხდება ელექტრომაგნიტური ამ ტალღების ამოფრქვევა, არა ელექტრომაგნიტური, არამედ მარტო ელექტრომაგნიტური არა, არამედ ამ ენერგეტიკული ნაწილაკების ამ დროს ამ ნაწილაკებს ჭირდებათ გარკვეული დრო. ნუ ჩვენ სინათლეს ვხედავთ უცებ, აი ამ ამოფრქვევის შუქს დაახლოებით 8 წუთი ჭირდება სინათლეს, რომ მზედან მოაღწიოს ჩვენამდე, 8 წუთში ვხედავთ, მაგრამ ეს ნაწილაკები, მაღალენერგიული ნაწილაკები, რომლებიც მე ურტყამენ დედამიწის მაგნიტურ ველს, მათ ჭირდებათ 1-2 დღე მაინც, რომ მოაღწიონ დედამიწამდე. ზოგჯერ მეტიც, შეიძლება 3. გააჩნია მიმართულებას, ენერგიას და ეს იძლევა იმის საშუალებას, რომ ჩვენ გარკვეულწილად ვიყოთ მზად იმისათვის, რომ დავიცვათ რაღაც ჩვენი ხელსაწყოები მამნე ზემოქმედებისგან. ამით არის ეს კარგი. ამიტომაც არის, რომ მზის მონიტორინგი და გეომაგნიტური მონიტორინგი უკვე დიდი ხანია, 10 წლეულებია უკვე მუდმივად ხდება და არსებობს სპეციალური საიტები და გაჩვენებთ კიდეც, მე გვახსენე და გადავალ უკვე რამდენიმე სამსახური არსებობს, რომლებიც აი ამ კოსმოსურ ამინდის მონიტორინგს და პროგნოზირებას აკეთებს. აი 2 წლის წინ 2022 წლის თებერვალში ხო ეს ასევე საკმაოდ სერიოზულ გავლენას ახდენს ხელოვნურ თანამგზავრებზე და აი 2022 წელს მთლიანად გაანადგურა Starlink-ის თანამგზავრული სისტემა. ეს რამდენიმე ასეული მილიონის ღირებულების ეს ხელოვნური თანამგზავრი მთლიანად იქნა განადგურებული. და ეს ძალიან ძლიერი გეომაგნიტური ქარიშხალი მოხდა და ეს ამის შედეგად მთლიანად განადგურდა. ამიტომაც ხო და ზოგადად ასევე სხვადასხვა თანამგზავრებზეც რა თქმა უნდა საკმაოდ ისეთი გავლენა აქვს. ეს არის ესეთი სურათი დედამიწის ხელოვნური თანამგზავრების დღეს უკვე ჩვენ კოსმოსს ვითვისებთ, უკვე ბოლო 10 წლეულებია საკმაოდ რაც დრო გადის უფრო და უფრო დიდი სისწრაფით. დაახლოებით რამდენიმე 1000
ხელოვნური თანამგზავრია უკვე, რომელიც მოძრაობს დედამიწის გარშემო. აქედან რაღაც ნაწილი უკვე წყობიდან არის გამოსული, საკმაოდ დიდი ნაწილი. ზოგი მოძრალდა, ზოგმა რაღაც ფინანსური პრობლემების გამო, ზოგი კიდევ რაღაც ტექნიკური პრობლემების გამო შეწყდა მათი მუშაობა. ზოგი ვარდება დედამიწაზე უკან, ყოფილა რამოდენიმე ესეთი შემთხვევა, რომელს უკვე არაფუნქციონირებადი თანამგზავრი ჩამოვარდნილა დედამიწაზე. ჯერჯერობით გაგვიმართლა ის, რომ არ დაეცა ისეთ ადგილებში, სადაც ადამიანის მოსახლეობა, ოკეანეში და ისეთ ადგილებზე, სადაც არ იყო დასახლება. მაგრამ ამასაც მოკლედ ჭირდება გაფრთხილება. როგორც ჩანს, ჩვენ ადამიანები არ მარტო დედამიწას ვაბინძურებთ აქ, არამედ უკვე კოსმოსშიც. და ამას ჭირდება ძალიან სერიოზული ყურადღების მიქცევა. არის კიდეც ესეთი სამსახურები, რომლებიც ცდილობენ, რომ თავი ავარიდოთ ხელოვნური თანამგზავრების ჩამოვარდნას დედამიწაზე. მოკლედ ეს ქარიშხლები გეომაგნიტური ქარიშხლები, როგორც ვიცით, პირდაპირ კავშირშია მზესთან. მზეზე რა მოვლენებიც ხდება და მზის მოვლენები ასევე დაკავშირებულია მზის აქტივობასთან. ანუ ზოგჯერ მზე არის ძალიან ენერგიული, აქტიური და ზოგჯერ შედარებით მშვიდი. და ყველაზე ისეთი ცნობილი ციკლს გადის 11 წლიანი ციკლია, როდესაც მზის აქტივობა იზრდება ან ნელდება. ეს 11 წლიანი ციკლი უკვე ძალიან დიდი ხნის წინ იყო პირველად დაფიქსირებული. და ის ჟღამდება იმით, რომ დედამიწის მზის ზედაპირზე ჩნდება ხოლმე ლაქები. რაც უფრო მეტი ლაქაა მზეზე, მით უფრო აქტიურია მზე და თუ ცოტაა ლაქები, ესე იგი ნაკლებად აქტიურია, შედარებით ასე ვთქვათ მშვიდი. ერთ-ერთი პირველი, ვინც მზის ლაქებს დააკვირდა ტელესკოპით, იყო გალილეო გალილეი. თუმცა ამბობენ, რომ მანამდეც იყო შემთხვევები, მაგრამ გალილეო გალილეი ტელესკოპით დააკვირდა. სხვათა შორის აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ არავითარ შემთხვევაში მზეს არ უნდა შევხედოთ შეუარაღებელი, არც თვალით შეუარაღებელი პირდაპირ და არც მით უმეტეს ტელესკოპით ან ბინოკლებით აუცილებელია ფილტრების გამოყენება წინააღმდეგ შემთხვევაში თვალები დაზიანება მოხდება. და მოკლედ მზის აქტივობასთანაც კავშირშია ეს მზის ამოფრქვევები და გეომაგნიტური ქარიშხლების სიხშირე და სიმძლავრე. ეს არის კოსმოსური ამინდის მონიტორინგის და პროგნოზის საიტები, რომელიც მე გადავალ და აჩვენებთ კიდეც ამას. რაც შეეხება კოსმოსური ამინდის კვლევებს, ჩვენთან როგორც ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში, ასევე აბასთუმის ასტროფიზიკულ ობსერვატორიაში უკვე აწლეულებია მიმართულებით ხდება კვლევა, როგორც ატმოსფერო, იონოსფეროს, მზედედამიწა კავშირების და ახლო კოსმოსის. იონოსფეროში მიმდინარე პროცესები, როგორც დაკვირვებითი, ასევე თეორიული კვლევები. და ამ ნაწილს დავასრულებ იმით, რომ ეს არის ზოგადი სურათი, როგორ ვართ ჩვენ დამოკიდებული ახლო კოსმოსზე. როგორი კავშირი გვაქვს ჩვენ და რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ უფრო მეტად შევისწავლოთ, უფრო დეტალურად
აი დამოკიდებული ასევე კლიმატზე და მოკლედ ამ ნაწილს სამით დავასრულებ და მე გადავალ მზეზე. მოკლედ მოვყვე მზის შესახებ. ხო, ეს არის როგორც უკვე გითხარით, ესე იგი მონიტორინგის და პროგნოზირების საიტები, რომელსაც იყენებთ ხოლმე. spaceweather.com ასევე ეს ეროვნული Oceanic and Atmospheric Administration, ეს ამერიკული სააგენტოა. სადაც ძალიან ბევრი ინფორმაციის მიღება შეიძლება ზუსტად აი ამ კოსმოსურ ამინთან დაკავშირებით. რეალურ დროშიც არის კი. ეს კიდევ ევროპული კოსმოსური სააგენტოს საიტია. ასევე სხვა ქვეყნების რამდენადაც ვიცი, ჩინეთსაც და ინდოეთსაც აქვთ მსგავსი საიტები. აი აქ შეგვიძლია სხვათა შორის აი გეომაგნიტური ქარიშხალი იყო ზუსტად რამდენიმე დღის წინ. საუბრობდით. საკმაოდ ძლიერი და ეს იყო აი 11-12 ნოემბერს დაიწყო და რამოდენიმე დღე გრძელდებოდა. აი ეს გეომაგნიტური ქარიშხალი ფასდება სხვა სიდიდეებით, ამას ქვია კაპ ინდექსი, ასე ვთქვათ. კაპ ინდექსი თუ არის 3-ზე მეტი უკვე არის ქარიშხალი, 6-ზე მეტი საკმაო ქარიშხალი, 8-ზე მეტი უკვე სერიოზული ძლიერი გეომაგნიტური ქარიშხალია, როდესაც კაპ ინდექსი არის 8-ზე მეტი. და ამ დროს ხო პარალელურად აჩვენებენ სურათებს, სადაც აი ეს ცის ნათება ავრორა გამოჩნდა საკმაოდ დაბლა. ისეთ ადგილას, სადაც როგორც წესი არ ჩანს ხოლმე ცის ნათება. ოღონდ ეს ამერიკის ტერიტორიაზე იყო. და ამავე დროს ნაჩვენებია ეს ტრაქტორი, რომელიც ამუშავებს მიწას GPS-ის საშუალებით. დიახ, ანუ ჩვენ გადავდივართ უკვე ესეთ რამეზე, აქ ადამიანი არ არის, GPS-იც არის გამოყენებული ამისათვის, უკვე სოფლის მეურნეობაზეც გამოიყენება ეს ხელსაწყო და აი ასეთ დაზიანების შემთხვევაში შეიძლება ამან გამოიწვიოს გარკვეული პრობლემები. და ამ ტრაქტორმა არასწორად იმოქმედოს. არასწორად აძლევს თავისი ფუნქცია, ასე რომ აქაც ძალიან ფრთხილი სიფრთხილეა საჭირო ასეთ შემთხვევაში. ანუ ჩვენი სოფლის მეურნეობაც უკვე ნელ-ნელა გადადის, ასე ვთქვათ, ასეთ ავტომატურ რეჟიმში, მაგრამ აქაც ამ ტექნოლოგიებს ძალიან დიდი ყურადღების მიქცევა ჭირდება. ხო, აი ფლორიდა, კალიფორნია, ტეხასის შტატში მოხდა, გამოჩნდა ეს ნათება, ანუ საკმაოდ დაბლა. კი ბატონო. იცით რა, ავრორა ჩანს ხოლმე დღის განმავლობაში ეს მზე როდესაც ჩადის ეს ჩვეულებრივი მოვლენაა.
ნამდვილად არ მივაწევთ, უბრალოდ ყურადღება უნდა მივაქციოთ, აი როდესაც ჩადის და ბნელდება ცა და თუ მაშინაც არის ნათება, ესე იგი ეს შეიძლება იყოს ნათების გამო, იმიტომ რომ მზე როდესაც ჩადის უკვე ცა უკვე ბნელდება და წესით არ უნდა გამოჩნდეს წითელი ნათება. თუ ნუ ახლა როგორც გითხარით, ჩვენს განედებზე აქ ეს ძალიან იშვიათი მოვლენა. იყო რამდენიმე ხნის წინ კავკასიონის თავზე გამოჩნდა ზუსტად გეომაგნიტური ქარიშხლის შემდეგ ეს რაღაც ნაწილი იყო წითლად, მაგრამ ჩვენთანაც სპეციალურად ვაკვირდებოდით იმ პერიოდში და ჩვენ ქვედა განდებიდან არ ჩანდა ეს ნათება არ იყო. მაშინ როდესაც კავკასიონისთან ახლოს იქ ჩანდა ყაზბეგთან. არა, ნათება არის, აი დაახლოებით როგორც აქ ხედავთ ფერები წითელფრად დაახლოებით მუქწითელი. სხვა ფერებიც ჩნდება ხოლმე, მაგრამ ჩვენთან ბევრად უფრო იშვიათია. ბატონო? ფერებს განაპირობებს ეს ხდება ჩვენი ატმოსფეროს შემადგენლობა, ჟანგბადის და წითელი და მწვანე ხაზები. ხო, რომელი უფრო აგზნებული ხდება აი ამ დროს სხვა ფრად ჩანსეს. არა, ესეც შესაძლებელია, კი. შესაძლებელი. კი ბატონო, არის ეგეთი რაღაცაც, როდესაც ყველა ტალღის სიგრძე ერთდროულად ხდება მისი აგზნება და მაშინ ეს თეთრ ფრად ჩანს უფრო. მოკლედ, ეს ძალიან საინტერესო საიტებია, საერთოდ ეს პროგნოზის საიტები და ბევრი ინფორმაციის მოპოვება შეიძლება აქედან, სხვათა შორის ასევე დედამიწასთან მოახლოებადი ასტეროიდების ეს კოსმოსურ ამინდთან ასე ვთქვათ კავშირში უშუალო პირდაპირ კავშირში არ არის, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია რომ ჩვენ მონიტორინგი გავაკეთოთ ამ მოახლოებადი ასტეროიდებისაც. ამას წინათ იყო გავრცელებული რომ საშიშროება არის რომ დაგვეცეს დედამიწას დაეჯახოს ასტეროიდი, მაგრამ გადავრჩით ახლოს ჩაიარა, მაგრამ არ ჩვენგან არ წამოვიდა. და ნუ მსოფლიოს მასშტაბით არის ეს ქსელი, რომელიც აკვირდება ამ ასტეროიდებს. სხვათა შორის ამასთუმის ობსერვატორიაც არის ჩართული ამ ქსელში. ამ საერთაშორისო ქსელში. ახლა აქაც საინტერესო სურათია, ეს არის მზე. გადავთ ხო ამას ერთ წამით. ხო, ახლა ჩვენ მზეზე გადავალთ. აქ უბრალოდ სურათი იყო, სადაც ჩანდა მზე და ეს კოსმოსური თანამგზავრი, ISS. საერთაშორისო კოსმოსური თანამგზავრი, ასე მზის ზედაპირზე სნაირად გამოჩნდა. ახლა გადავიდეთ მზეზე. საიტი აქვს აბაუგი, ბატონო? დიახ. ერთი წამით, ახლა უნდა გადავიდეს სხვა. ბატონო?
იყო ესეთი. ხო, ის ახლაც არის ხოთაშორის ის მონაცემები ღიად იდება, რაც ის დაკვირვებაც ხდება, მაგალითად გრიფსის მონაცემები გერმანელებთან გვაქვს საერთო პროექტი. ეს დაშიარებული არის, ახლა ჩანს გუგლით. არის ხო? აგერ მოკლედ, ახლა რადგანაც ჩვენი მთავარი ციური სხეული მზე არის, ამიტომ ცოტა მოკლედ მზის შესახებ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა არის ჩვენი მზე. მოკლედ, ჩვენთვის ყველაზე მთავარი ციური სხეულია, რომელზეც ჩვენ სიცოცხლე არის დამოკიდებული, ძალიან პირდაპირ მნიშვნელობით დამოკიდებული ვარ მზეზე. მაგრამ ამავე დროს ჩვენი მზე არის ერთ-ერთი ვარსკვლავი ჩვენს galaktikაში, სადაც არის დაახლოებით 100-დან 200 მილიარდამდე ვარსკვლავი. ჩვენს galaktikაში, მარტო ჩვენს galaktikაში. და ჩვენი მზე არის ერთ-ერთი ესეთი ჩვეულებრივი, აი აქ რო ვხედავთ წერტილებს, ხო? ეს არის ვარსკვლავი, რომლებიც არის ძალიან შორს ჩვენგან, და ამიტომ ჩანს როგორც წერტილები, აი ესეთ სადმე რო იყოს პლანეტა და ვინმე იყოს იქ, ჩვენს მზეს დაინახავდა როგორც ესეთ წერტილს, პატარა წერტილს, ხო? ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, რიგითი ვარსკვლავია. ეს ყველა ვარსკვლავს აქვს თავისი სახეობები, განსხვავებულია ეს ვარსკვლავები და არის ესეთი სპექტრული კლასიფიკაცია ამ ვარსკვლავების. და აი აქ არის ეს დიაგრამა, ჰერცბერგ-რასელის დიაგრამა ქვია, სადაც გამოსახულია ეგ ჩვენი galaktikis ვარსკვლავების სპექტრული კლასიფიკაცია. აი ძირითადად ვარსკვლავების დიდი უმრავლესობა არის აი ამ ხაზზე, ამ დიაგონალზე, ასე ვთქვათ, განთავსებული, სადაც ჩვენი მზე არის თითქმის შუაში, აი აქ არის. თითქმის შუაში. აქ არის ჯუჯა ვარსკვლავები, ბევრად პატარა ზომის ვიდრე მზე და აქ კიდევ სუპერგიგანტი და გიგანტი ვარსკვლავები აი ამ მხარეს. და ეს ჩვენი მზე ამ დროს მოკლედ მონაცემები მზის მთავარი მინდორი ჯეორი ტიპის ქვია ამ კლასიფიკაციაში. მისი რადიუსი არის დაახლოებით 700,000 კილომეტრი, რაც დედამიწაზე 100-ჯერ უფრო დიდია. აქ მოცულობა მასა ის არის 10 ხარისხად კილოგრამი აქ აკლია, თქო, კილოგრამი. სიმკვრივე ბევრად ნაკლებია დედამიწის სიმკვრივეზე, იმიტომ რომ ის არის გაზი, პლაზმა. შიდა ტემპერატურა ბირთვის ახლოს ტემპერატურა დედამიწის არის 16 მილიონი გრადუსი. ზედაპირის, რასაც ფოტოსფეროს ვეძახით, მზის ზედაპირის არის 5700 გრადუსი. ხოლო გარე ატმოსფეროს, რომელსაც გვირგვინს, კორონას ეძახიან გვირგვინს, იქ არის 1 მილიონი გრადუსი დაახლოებით. ეს კიდევ ცალკე პრობლემაა, მეცნიერები დღემდე ვერ ხსნიან, რატომ არის კორონა ესეთი მაღალი ტემპერატურის. და შემადგენლობა ძირითადად 73% არის წყალბადი, 25% ჰელიუმი, ჟანგბადი არის 0.8% და დანარჩენი კიდევ უფრო ნაკლები. ბევრად ნაკლები. ეს არის ძირითადი შემადგენლობა ჩვენი მზის. და ეს არის დაახლოებით, რამოდენიმე სხვადასხვა სურათი. ეს არის, რასაც თვალით ვხედავთ მზეს. აქ უკვე ტელესკოპის საშუალებით, ფილტრის გამოყენებით, რა თქმა უნდა, შეგვიძლია დავინახოთ, როგორ გამოიყურება მზე, თავის ლაქებით. აქ კიდევ უფრო დაწვრილებით, უფრო
დიდი ტელესკოპების საშუალებით შეგვიძლია დავინახოთ ეს მზე. და ახლა რატომ ანათებს ჩვენი მზე? დედამიწა არ ანათებს ეს, ხო? მზე გამოასხივებს და მისი მთავარი ამ ნათების წყარო არის თერმობირთვული რეაქცია. მოკლედ. გადავწყვეტ. თერმობირთვული რეაქცია ეს წყალბადის ატომები ეჯახება ერთმანეთს და წარმოქმნიან ჰელიუმს, საბოლოო ჯამში ჰელიუმის სხვადასხვა ზომებია. ჰელიუმ 3 და ჰელიუმ 4, ანუ რამოდენიმე რეაქცია ერთმანეთთან მიყოლებით და საბოლოო ჯამში ვიღებულობთ ჰელიუმს. და ეს ჩვენი მზე, რომელიც არის დაახლოებით 5 მილიარდი წლის, 5-6 მილიარდი წლის, ეს რესურსი, რაც მას აქვს, კიდევ დაახლოებით ამდენი ხანი ეყოფა, რომ ეს წყალბადი დაიწვას და გარდაიქმნას ჰელიუმად, მაგრამ რაღაც მომენტში, აი ამ დაახლოებით 5 მილიარდი წლის მერე, ამოიწურება ეს რესურსი, ანუ წყალბადი მთლიანად გადავა ჰელიუმში. და მერე მოხდება ესეთი რამ, რომ მერე დაიწყებს წვას ჰელიუმი. და ამ დროს მოხდება ესეთი მოვლენა, რომ გარსი გამოიფრქვევა, შიდა ნაწილი უფრო ესეთი შეერწყმება ერთმანეთს. და მოკლედ ეს ევოლუციის შემდეგი ეტაპი იქნება მზის. მაგრამ ამას ეს მოხდება დაახლოებით 5 მილიარდი წლის მერე. ასე რომ დღეს შეგვიძლია ამაზე არ ვიტართოთ. ასე ვთქვათ. მაგრამ ყველა ციური სხეული, მათ შორის ვარსკვლავებიც, რა თქმა უნდა, გადიან ევოლუციის ეტაპებს, ანუ ბადებიან, მერე რაღაც სიცოცხლის რაღაც ეტაპებს გადიან და მერე აი ასრულებენ, ასე ვთქვათ, თავიანთი სიცოცხლის ამ ეტაპებს. და სხვა ტიპის ვარსკვლავები სხვადასხვანაირად. ზოგი ფეთქდება, მაგალითად თუ ძალიან დიდი ზომის ვარსკვლავია, შეიძლება მოხდეს ახალი ვარსკვლავის აფეთქება, ზეახალი ვარსკვლავის აფეთქება. და იმათ სხვა, ასე ვთქვათ, სხვა სახის ევოლუცია და სხვა ბედიელით, ასე ვთქვათ. ეს არის ჩვენი მზე, რომელიც სხვადასხვა ფილტრის საშუალებით გამოიყურება ერთი და იგივე დროს გადაღებული სხვადასხვა ფილტრის გამოყენებით აი ასეთნაირად გამოიყურება ჩვენი მზე თუ გამოვიყენებთ სხვადასხვა ფილტრებს. და ახლა აი ეს რა იწვევს ამ მზის ანთებებს და ამოფრქვევებს, რომელსაც მე გავლენა აქვს ჩვენ კოსმოსზე, ახლო კოსმოსზე. მზე, როგორც თქვით, ესე იგი, არის პლაზმა მთლიანად დამუხტული ნაწილაკებისგან შედგება და ისინი ძალიან ისეთ მოძრაობენ. მუდმივად დიდი სიჩქარით ეჯახებიან ერთმანეთს, ისინი ზემოქმედებენ, მზეს აქვს შიგნით ელექტრომაგნიტური ველები, ისინი ერთმანეთთან ზემოქმედებენ და შემდეგ ან ხდება ხოლმე რაღაც აი ამ მაგნიტური ველების ერთმანეთთან გადაჯაჭვება და ამ დროს ხდება ხოლმე ანთებები, ამოფრქვევები. რაც წარმოქმნის როგორც გამოსხივებას, ელექტრომაგნიტურ გამოსხივებას, სხვა ხაზის, რენტგენული, ულტრაისფერი, რადიო გამოსხივება, ასევე იმ ენერგეტიკული ნაწილაკების, რომლებიც მერე რაღაც ნაწილი აღწევს დედამიწამდე. და ეს მოვლენა, ეს მზის ანთებები გრძელდება დაახლოებით 1 წუთიდან 1 საათამდე. ასევე მოვლენა კორონული მასის ამოფრქვევა ხდება ხოლმე, ეს უკვე კორონაში ხდება. ამ დროს ამოიფრქვევა მილიარდობით ტონა მზის კორონის მასა, რომელიც ვრცელდება საკმაოდ მაღალი სიჩქარე 200-დან 3000 კილომეტრ წამამდე სიჩქარით, ძალიან ენერგიული ნაწილაკებია.
და მათი კინეტიკური ენერგია არის ძალიან დიდი, 25 ხარისხად ჯოულის რიგის. და აი ეს არის ის, რაც შემდეგ ჩვენ დედამიწის უბრალოდ ახლო კოსმოსის ზე ახდენს გავლენას. და აი ეს არის ძირითადად მზის სტრუქტურა, შინაგანი აგებულება, მზის ბირთვი, სხვადასხვა ფენებისგან შედგება მზეც. მისი ბირთვი, რომლის ტემპერატურა არის დაახლოებით 15-16 მილიონი გრადუსი, შემდეგ სხვადასხვა ფენებია, ზონები, საიდანაც მე ეს ენერგია გადადის უფრო მაღალ ფენებში. ბოლოს ჩვენ რასაც ვხედავთ, ამას ქვია ფოტოსფერო, მზის ზედაპირს რასაც ვხედავთ. და შემდეგ უკვე აქ მზეს თავისი ატმოსფერო, კორონას ჩათვლით. ქრომოსფერო და კორონა. და იქ ხდება ეს ამოფრქვევები და ანთებები, რასაც უკვე ჩვენ ვაკვირდებით. აი ეს არის მზის ზედაპირი, როგორ გამოიყურება ახლო უკვე თანამგზავრების მიერ გადაღებული. ეს არის რეალური სურათი. ანუ წინა სურათებს, რასაც უყურებდით, ეს ძირითადად არა, ეს არა. ზოგიერთი მათგანი არის, ასე ვთქვათ, მხატვრულად შედგენილი, ეს არის რეალური სურათი გადაღებული თანამგზავრის მიერ მზის ძალიან მაღალი გარჩევით. და ახლა გაჩვენებთ ვიდეოს. აი ეს არის ყველაზე მაღალი გარჩევის მზის ზედაპირზე, რაც ხდება. ანუ ფაქტიურად ეს არის დიდი ფაფა. ეს რომელიც ესეთნაირი მოძრაობები ხდება მის შიგნით. და თითოეული ამ უჯრის ზომა, აი უჯრას მარცვალი რო დავარქვათ ამას, ხომ? აქ დაახლოებით, როგორც აქ წერია, ამერიკის ტეხასის შტატის ზომის არის აი ეს ერთი პატარა მარცვალი. აი ესეთნაირად იხარშება იქ მზეში ეს ფაფა. ეს არის ჩვენი მზე. ხო, ну, მზის აქტივობაზე უკვე ვისაუბრეთ. როგორც ცვლება, სხვადასხვა მზეს აქვს კიდევ ბევრი სხვადასხვა ვარიაციები და ციკლები, მაგრამ ძირითადად ყველაზე მეტად რაც ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, ეს არის 11 წლიანი აქტივობა. აი ეს მზის გარეთ სივრცეს ქვია ჰელიოსფერო, ეს არის ის რომელიც მთლიანად მოიცავს მზის სისტემას და სადაც ვრცელდება მზისგან ამოფრქვეული ეს ნაწილაკები. და ეს ვრცელდება ფაქტიურად მზის სისტემის ბოლო ზღვარამდე. ბოლო ზღვარი ეს მთლიანად არის ჰელიოსფერო. სადაც აი დედამიწის ხელოვნური თანამგზავრები Voyager 1 და Voyager 2 ალბათ გაგონილი იქნებათ, რომლებიც 1970-იან წლებში და დასაწყისში გაშვებული კოსმოსში და რამდენიმე წლის წინ ფაქტიურად მიაღწიეს უკვე მზის სისტემის საზღვარს. ძალიან საინტერესო. და ჯერაც კიდევ არის საშუალება მათთან კავშირის დამყარების პერიოდულად. აი ამ Voyager 1-თან რამდენიც მე ვიცი. ეს ყველაფერი რასაც ჩვენ ახლა უყურებდით, ეს კვლევა და ყველაფერი ხდება მზის ტელესკოპებისა და ხელოვნური თანამგზავრების საშუალებით. რამოდენიმე, ბევრი მზის ბევრი ხელოვნური თანამგზავრი იყო გაშვებული, ზოგი უკვე აღარ ფუნქციონირებს, ზოგი ჯერაც მუშაობს. პირველი იყო Pioneer 5, Pioneer 5. პარკერი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც ყველაზე ახლოს მიუახლოვდა მზის ზედაპირს. ულისე და ამჟამად რაც მუშაობს ეს SOHO და SDO, ჯერაც ფუნქციონირებს ძალიან მნიშვნელოვანი ხელოვნური თანამგზავრებია, რომლებიც მზის გარშემო მოძრაობენ და
ინფორმაციას გვაწვდია მზის შესახებ. აი, ეს არის თლიანობაში, რაც მე მინდა თქვენთვის დღეს მომეყოლა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. კითხვები თუ გაქვთ? ну, ნიშნულობა ზოგადად, ხო, საერთოდ ამინდზე რა თქმა უნდა, კოსმოსურ ამინდზე და ასევე კლიმატზეც, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას და საერთოდ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენთვის, როგორც სიცოცხლე არ არსებობდა ელემენტარულად. აქ. ну და ასევე ის ფიზიკური პროცესები, რაც ხდება ზეში, იმ პლაზმაში, რაც იქ არის, როგორ ხდება, როგორ შეიძლება მათი, ასე ვთქვათ, წინასწარმეტყველება რანაირად, როგორი ფიზიკური მოვლენებია. აი, პლაზმის ფიზიკისთვისაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ამ ყველაფერს. და ენერგია, ჩვენ ბოდიშო გაწყვეტინებთ, ახლა გამახსენდა რომ მზის ენერგიას ვიყენებთ, ხო, როგორც უკვე ელექტროენერგიის რაღაც წყაროების ჩანაცვლებით, აი, ხელოვნური თანამგზავრები იყენებენ ძირითადად მზის ენერგიას თავიანთი ფუნქციონირებისთვის. სხვა იქ საშუალება არ არის. ამიტომაც, ну, მზეს ყველანაირად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის. არა. დიახ, ну, საერთოდ ვარსკვლავების შექმნა ხდება ჯერ galaktikების შეიქმნა, მანამდე იყო ეგრეთ წოდებული დიდი აფეთქება, რასაც ეძახიან სამყაროში წარმოშობა დაახლოებით 13 მილიარდ 800 მილიონი წლის წინ, რაც მოხდა. და შემდგომ უკვე თანდათანობით სამყარო ფართოვდება, მე წარმოიქმნება სხვადასხვა სტრუქტურები, galaktikები, ამ galaktikებში შიგნით ვარსკვლავები. და ჩვენი მზე დაახლოებით, როგორც ვთქვი, ასაკი 5-დან 6 მილიარდ წლამდეა დაახლოებით. და უფრო ადრინდელი ვარსკვლავებიც არსებობს. დაფიქსირდა. არა. ну, სხვანაირები კი. მათი შესწავლაც მიმდინარეობს. და ну, როგორც უკვე ვთქვი, ესე იგი ვარსკვლავებსაც აქვთ თავიანთი განსხვავებული ვარსკვლავებია, განსხვავებული მახასიათებლებით, როგორც ზომებით, ასევე შემადგენლობით და თავიანთი ბუნებით, ასე ვთქვათ. დიახ. აი, როდესაც მოჩი. დიახ, საბოლოო ჯამში კი. რაც მიხოთ. არა, შიგნით უკვე პირობები იცვლება, კი, რა თქმა უნდა, ის გაცილებით უფრო მკვრივი ხდება ეს წითელი ჯუჯა შიგნით. და არჩენი გარე ატმოსფერო გამოიტყორცნება მთლიანად გარშემო მთელ მზის სისტემაში, ამჟამინდელ მზის სისტემაში გავრცელდება და ის უკვე ასე ვთქვათ, ნაკლებად ფუნქციონირებადი იმისება. ხო, იქ უკვე სხვა ვერა. იქ უკვე სხვა პირობები იქნება. ძალიან განსხვავებული. მადლობა თქვენ.